Sagam Shidobis, Etershia Gamokitwa Natia Mikia Shultanet, Traden Oval Dre, Shabat Guris Garda, Quenchegis Let Sakutari, Azri Gamukhatot, Telecompany Maestros, Pirda Piratashi Telephonis, Nomerze, Samas Chidmet, Hratzra Otri, Aseve, Gamokitwa Mindinareops, Web Guerze Misamartit, Sami W. Gamokitwa G. Tadres Tawari Tema, Ratkamounda Veteranabia, Mukhadeva Dimisarum, Axia, Policies, Mir Taishela, Tahlobit, Ertik Virisin, Ahmad Elmata, Sadresa Lugan Obam, Amahalabas Ratkonda Satanakura Dreba Verda. Ris Gamut Veteranabis Ganets Ganeva Dime Safures, Congratulum Media Sashual Machoris, Ertigat, Pirveli, Samout Sabu, Sazogado Brivi Archi, Rodesat Veteranabas Mimartes, Miss Motronitrop, Popilico Gashu Kebuli, Veteran Veteran Tadashli, Axia, Indos Tradosis, Sazogado Basunta Gaigo, Tunsa Mukada Damse, Gianturium, Sazogado Brum, Mouts, Rablis Hems Ronelma, Ganets Hadarum, Imdres Sam Ian was already a tertimatis, Ot Sati and Gam Sainformatio Gamoshobashi, Veteran Axis, Tashlas, Satana Dora Drepatai. დავიწყებთ იმით, რომ ვეტერანები 27 დეკემბერს 2010 წლის პერმანენტულად ამ დღიდან სწორედ მართავდნენ აქციებს, მოთხოვნით მათთვის შესაბამისი ყურადღება დაეთმო ხელისუფლებას და გაიზარდა ის დაფინანსება, პენსიები და კომპენსაციები, რომელიც მათთვის იყო განკუთვნილი. Აქედან 6 დღის შემდეგ, 3 იანვარს, ვეტერანების აქცია პოლიციის, საპატრულო პოლიციისა და კრიმინალური პოლიციის მეშვეობით დაარბიეს. Დაშალეს და როგორც სახალხო დამცველმა თავის რეკომენდაციაში აღნიშნა, რომ რომელთაც მან მიმართა პროკურატურას და საგამოძიებო უწყებებს, კანონ დარღვევას და საქართველოს კანონმდებლობის დარღვევას ჰქონდა ადგილი. Რამდენად კანონიერი იყო ვეტერანთა აქციის დაშლა? Იყო თუ არა კანონიერი ამ აქციის დაშლა? Სწორედ ეს არის დღევანდელი ჩვენი მთავარი შეკითხვა. Ამ დროის მონაცემებით დაახლოებით 10 ადამიანი არის შემოსული ვებგვერდზე 3W გამოკითხვა G და მოგახსენებთ, რომ ჯერჯერობით 100%-ის პოზიცია არის. Ის რომ ვეტერანთა აქცია კანონიერად არ იყო დაშლილი და ხაზია პირველი მაყურებელი გამარჯობა გისმენთ. მოგესალმებით. Ნამდვილად იქ ვიმყოფებოდი მე იმ დროს სხვათა შორის. Და რასაც უყურე, მიდიოდნენ თავისთვის ვეტერანები. Უკვე დაშლილი იყო აქცია. Და ჩვენ ვიფიქრეთ, რომ უკვე აღარაფერი აღარ მოხდებოდა, იმიტომ რომ მართლა მიდიოდნენ. Da avdeki ჩვენს და დავჭექით მანქანაში და წავედი და უკვე მანქანიდან მე შევხედე რომ რაღაც ჩორჩქოლი ატყდა. Ანუ თქვენ აქციის მონაწილე ბრძანდებოდით ხალბატონო? Დიახ, მივედი მე იქ როგორც სახალხო კრების წარმომადგენელი. Და ჩემი თვალით უნახე ყველაფერი და ნუ გაოგნებული არ ვიცი, ნუ რაღაცა შინელება. Მართლა არაფერი არ იყო იქ, რომ თვითონ ამდგარი იყვნენ ვეტერანები და მიდიოდნენ უკვე მანქანისკენ, კადრებში და ჩანს, რომ უნდა დამსხვდარიყვნენ მანქანაში. Რამდენად რეალურია ხალბატონო ინფორმაცია იმის შესახებ, რომ რამდენიმე წუთის შემდეგ აქციის დაშლიდან ერთ-ერთმა ვეტერანმა საინფორმაციო სააგენტო ინტერპრეს ნიუსთან ინტერვიუში განაცხადა, რომ ერთი საათით ადრე ვარაზისხევის მიმართულებით აიარა პრეზიდენტ სააკაშვილის კორტეჟმა და სწორედ ამის შემდეგ დაიშალა აქცია. შეესაბამება თუ არა ეს სიმართლეს? იცით, ეგ ნამდვილად არ მინახავს. ახლა მე იმ დროს არ ვიყავი, მე მივედი უკვე ის არ უკვე პოლიცია რომ მივიდა და ისე არ არის გამორიცხული. Და თქვენი პოზიცია როგორია? იყო თუ არა კანონიერი ვეტერანთა აქციის? Არა, როგორი იყო ახლა კანონიერი, ნუ გადამდიეთ, არაფერი იქ არ იყო, ჩვენ მიკრიალებული სუფთად ისხდნენ თავიანთვის და დაშე ამ ფეხზე ადგნენ და ჩვენ მივიდეთ უკვე დიდი მანქანა იყო იცით მოსული და აი ამ ბარგი ყველაფერი ალაგებდნენ უკვე აშლილი იყო ეს აკეცილი და დიდ მანქანაში ალაგებდნენ და არაფერი იქ არ ყოფილა აბსოლუტურად არც მიფიქრია თუ იქ რამე მოხდებოდა უბრალოდ აი ამ გოგონას რო კრეს ხელი აი მაშინ ატყდა მე ის არა ქვია ეშხუბი თორე არაფერი იქ ნამდვილად არ ყოფილა ძალიან დიდი მადლობა ხალბატონო თქვენი აზრის დაფიქსირებისთვის უღრმეს მადლობა გთხოვთ რეაქტიურად თქვენი აზრი ძალიან მნიშვნელოვანი თქვენი აზრი ძალიან მნიშვნელოვანია ახლა ქვეყნის პოლიტიკური განვითარებისთვის და ამ დროისთვის მოგახსენებთ რომ და 17 სულ ჯერჯერობით 17 ადამიანი არის შემოსული ვებგვერდზე 3W გამოკითხვა G აქედან 94% მიიჩნევს რომ აქცია არაკანონიერად დაიშალა ხოლო 5% მიიჩნევს რომ აქცია კანონიერად დაიშალა რაც შეეხება იმ გოგონას რომელიც ახსენა წინა მაყურებელმა ეს გახლდათ ეკა მათიაშვილი ქართული პარტიის ისნის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე მოგვიანებით ამ ინციდენტიდან გავრცელდა ფოტო მასალა, სადაც გარკვევით ჩანდა ის პიროვნება, რომელმაც მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა ამ ქალბატონს. მოგვიანებით გაირკვა, რომ ეს გახლდათ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი ოთარ გვეტაძე, ხოლო აქედან ერთი დღის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა განცხადება, რომ ოთარ გვეტაძე გათავისუფლებული იყო დაკავებული პოსტიდან, თუმცა სამინისტრომ ამ შემთხვევაში თავი შეიკავა დაესახელებინა ის თანამდებობა, რომელიც სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმულ პოლიციელს ეკავა ამ დღეს. და მაყურებელი ეთერში გისმენთ, გამარჯობა. საღამოშვიდობის. Upirvelas qolisa gilotsav choba khalzels shendeg
ტელევიზიის განახლებას და ძალიან კარგია, რომ აღურებელს აქვს უფლება თქვენს ეთერში შემოსვლის. Პირადად მე მოხარული ვარ. ახლა რაც შეეხება, იყო თუ არა კანონიერი. ეგ რა თქმა უნდა, კანონიერი არ იყო სამწუხარო და სავალალოდ, მაგრამ ჩვენ ხომ ვიცით ყველამ კარგად, ვინც საქართველოს შვილები ვართ, მე ამას ხაზი მინდა გაუსვა და მკაფიოდ აღნიშნო ის, რომ ამათ ერთობა, ქართული სულისკვეთება, ქართული ცნობიერება, რასაც სიტყვა ქართველობა ნიშნავს, ის უნდათ რომ ჩაახშონ. რო ნახეს, რომ ახალ წელს იქ შეხვდნენ, მე პირადად ვენო ეჯიბაშვილი იქ ვიყავი, 12-ის ნახევარზე მივედი. ანუ თქვენ მონაწილეობდით აქციაში, როგორც ხდება? და 3-ის ნახევარზე გამოვედი და აიქ რო ნახა, რომ არ დაიშანენ, ახალ წელს იქ შეხვდნენ, კიდე აგრძელებდნენ და რო ნახა, რომ რადიკალები იყვნენ და უკან არიხევდნენ, აიმიტომ დაშალეს და იმიტომ აყარეს, რომ მითონ პროვოცირება გაუკეთეს, პროვოკაცია, რომ აი გზას კეტავენ და რაღაცა. მაგრამ მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა. აი განეტაძია თუ ვიღაცა არ იქნებ, რომ როგორმე ხელში ჩაგვივარდეს და ცოცხლად გავატყაოთ რა. არა, ძალიან გთხოვთ კორექტულად ეთერში. შეიძლება მსგავსი განცხადება არის. არ არაფერი არა. კი, ანუ თქვენი კონკრეტული პოზიცია განსაგებია, იყო თუ არა კანონიერი ვეტერანთა აქციის დაშლა? ეს არის დღის მთავარი შეკითხვა და ამ დროის მონაცემებით 88.99% მიიჩნევს, რომ აქციის დაშლა არაკანონიერად მოხდა, 7.41% მიიჩნევს, რომ აქცია კანონიერად დაიშალა, ხოლო 3.7% საერთოდ იკავებს პოზიციის დაფიქსირებიდან თავს. და მაყურებელი ხაზზე გამარჯობა გისმენთ. გამარჯობა გისმენთ, ტელევიზორს ჩაუწიეთ თუ შეიძლება, არის მის თქვენი ხმა. ეხლა ვეგინა ძვალე. დიახ, გისმენთ, ეხა გავიგეთ უკვე. რა თქმა უნდა, შეკითხვასთან კანონიერი იყო თუ არა, რა თქმა უნდა, არაკანონიერი იყო. კანონიერს ასაკეთებს ჩვენი თავრობა, როგორ ეს გიეკეთებია კანონიერი. ვიზე ფიქრობს? ფიქრობს მარტო რა მომავალში რა იქნება, განაცუდია რო კეთება მომავლისთვის რაღაცა, მაგრამ ახლა რო ხალხი წდება შიმშილით, ამაზე ვინ ფიქრობს? ანუ თქვენი პოზიცია გასაგებია, ესე იგი, თქვენ თვლით, რომ არაკანონიერად დაიშალა ვეტერანთა აქცია? არაკანონიერად დაიშალა, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა თქვენი პოზიციის დაფიქსირებისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994, ხოლო ინტერნეტ საზოგადოებისთვის, რომელსაც სურს პოზიციის დაფიქსირება, ვებგვერდზე www.gamokitkhva.gg შეუძლია ეწვიოს ამ მისამართზე ჩვენს საიტს. და შემდეგი მაყურებელია ხაზზე, გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა, გენერალ. დიახ. როგორ იყო კანონიერი? ეს იყო ყველა ქართველის სულში ჩაფურთხება, რომელსაც ყოველ დღე ჩვენი ხელისუფლება უშურვად ისურვებს ყველა ქართველისთვის. ეს იყო საშინელება. როდემდე უნდა გვეძინოს მართლა? გამოფხიზდით ხალხს, მეტი რაღა უნდა გვიქნა? ანუ თქვენი პოზიცია, როგორც მივხვდით, თვლით, რომ არაკანონიერად დაიშალა აქცია? დარღვევა იყო ეს. ძალიან დიდი მადლობა თქვენი აზრის გამოხატვისთვის. ამ დროისთვის შედეგებს მოგახსენებთ და ამ წუთისთვის 91.18% მიიჩნევს, რომ ვეტერანთა აქციის დაშლა არაკანონიერად მოხდა, 5.88% მიიჩნევს, რომ ვეტერანთა აქცია კანონიერად დაიშალა, ხოლო დაახლოებით 3% გამოკითხულთა რაოდენობის მიიჩნევს საერთოდ პოზიციის დაფიქსირებისგან იკავებს თავს. და ახლა მე მაყურებელს მინდა შევახსენო ის განცხადება, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების სრულუფლებიანმა და საგანგებო ელჩმა საქართველოში ჯონ ბასმა გააკეთა. მან აღმაშფოთებელი უწოდა იმ ინციდენტს, რომელსაც 3 იანვარს ჰქონდა ადგილი და განაცხადა, რომ დემოკრატიულ ქვეყნებში ასეთი რამ არ ხდება. ბასმა აქვე დააკონკრეტა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების კანონმდებლობაში ზუსტად არის განსაზღვრული ის ტერიტორიები და ადგილები, თუ სად არ შეიძლება აქციის გამართვა. ჩვენს კანონმდებლობაშიც ნამდვილად არის ასეთი რაღაც, სადაც, როგორც ახალგაზრდა იურისტები აცხადებენ, საერთოდ არ არის მითითებული მემორიალური ადგილები, ანუ ის ადგილები, სადაც პატივი შეიძლება მივაგოთ იგივე აფხაზეთში დაღუპულთა სულებს. და როგორც ახალგაზრდა იურისტები განმარტავენ, ამ შემთხვევაში ფაქტობრივად სისხლის სამართლის დანაშაულს ჰქონდა ადგილი შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების მხრიდან. და ზარი ეთერში, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ. დიახ. მე თვითონ ვეტერანი გაწუხებთ ალბათ, და ჩემი ბიჭები იყვნენ და მეცხათა შორის მათ ვინ თქმავდა ყოველ დღე, ნახულობდი მათ. ერთადერთი ასეთი რამე მინდა თვითონ აი თვითონ პოლიციის და იმის ხალხ შევეკითხო, როგორ შეიძლება ბიჭები, რომელიც სიცოცხლეს წირავდნენ და ჩამოვიდნენ ინვალიდები, ჩამოვიდნენ იქიდან არაჯანსაღი გონებით,
და კიდე ხესესე მაგათვის არ იბრძოდნენ ეს ბიჭები. ქალბატონო, ერთ-ერთი წაყენებული ბრალდება, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ და სასამართლოში, რომელიც იქნა მოგვიანებით წაყენებული დაკავებული ვეტერანების მიმართ, გახლდათ წვრილმანი ხულიგნობა და პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევა. რახან თქვენ იყავით ამ აქციაზე? ქონდა თუ არა ასეთი ტიპის ქმედებას ადგილი? რა თქმა უნდა არისო, რა თქმა უნდა, ყველანაირად ცდილობდნენ, რომ არავითარი პროვოკაცია არ ყოფილიყო იქა. თავიდან ითქვა თითქოს, რომ ისინი გზის გადაკეტვას ცდილობდნენ. არა, ქალბატონო, არა. Ара, намдулат арц иqo es azre, ubralot ra aris, itsit. Ай тавадат мети тонат сумишевари вар. Офицери кали вар. Намушевари вар су танамдебобებზე, მაგრამ აი ხლა დღეს დღეობით რა გავაკეთოთ, რადგანაც ეს იგი ჩვენ, ცოტა წლოვანი ხალხი ვარ და არა ვარ 40 წელს ზევით. ამიტომ ჩვენ რა დავიხოცოთ უნდა შიმშილით? ძალიან დიდი მოგწონდა. მე კაი, მე ქალბატონი ვარ, მაგრამ იქ ბიჭები თვითონ ოჯახს როცა კაცი ინახავს და კაცი რომელიც ნაომარია, ის ხო ბაშკაცია რა. იმასაც ხო სულის კვეთება აქვს ის რომ ოჯახს უნდა შეინახოს. აი მაგათი დახნენ ზუსტად და იმიტომ დაჭდნენ. თქვენია ოჯახში როგორ მივიდე ჩვილებს აკაპიკფული არ გვაქვს რომ კამფეტი მაინც დავდოთ მაგიდაზეო. და გამოვიდნენ მაგის გულისთვის საშიმშილო. ნუ თუ ამ თავრობამ არ შეიძლება ერთხელ და სამუდამოდ გაიფიქროთ ცოტა იმ 22 ლარი ყოფნის ესა ჩვენ. ქალბატონო, აქ ჟანდაცვის სამინისტროში სოციალური დახმარების სააგენტოს მინისტრის ხელმძღვანელის მოადგილე განმარტავს, რომ 22 ლარიანი დახმარება, ასეთ ტიპის დახმარება ფაქტობრივად არ არსებობს, ეს არის ვაუჩერის სახით და მინიმალური დახმარება, რომელიც ვეტერანებს მიეცემათ, არის 80 ლარი. რამდენად რეალურია ეს ინფორმაცია? ტყუილია ქალბატონო, 22 ლარის მეტი მე არ ამიღე ამდენი წლების მანძილზე. და ასევე ყველა ასევე ვიღებთ. ესეა, რომ 80 ლარი უნდა გქონდეს ჩვენ, მაგრამ სად არის საბა? ამეთვე გავაპროტესტებთ, რა თქმა უნდა, ყველა ვეტერანები. ძალიან დიდი მადლობა თქვენი აზრის დაფიქსირებისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დღის მთავარი შეკითხვა იყო თუ არა კანონიერი ვეტერანთა აქციის დაშლა. ამ დროის მონაცემებით ვებგვერდზე 3W გამოკითხვა ჯი პროცენტული რაოდენობა გამოკითხული მოსახლეობის ასე არის გადანაწილებული. 93.62 მიასედი გამოკითხულთა რაოდენობისა თვლის, რომ ვეტერანთა აქციის დაშლა არაკანონიერი იყო. 4.26 მიასედი თვლის, რომ კანონიერად დაიშალა აქცია, ხოლო 2.13 მიასედი საერთოდ იკავეს პოზიციის დაფიქსირებისგან თავს. და მაყურებელი ეთერში გამარჯობა, გისმენთ. მოგესალმებით, გალბატონო. გამარჯობა, გისმენთ. ილოცავშობა ახალწეს დაეწერა. მადლობა. როდესაც პრეზიდენტი ამბობს იმას, რომ ჩვენ ვიმყოფებით საომარ მდგომარეობაში და მართლაც საომარ მდგომარეობაში იმყოფება ქვეყანა და ასე ვექცევით ჩვენს ვეტერანებს, მაშინ აი არ ვიცი რის იღებს ვარ ჩვენ საერთოდ ქართველები. როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე ამ გამოდის და ამბობს, რომ ჩვენ დანაჩანგლებით წავიღოთ ვისაც რა იარაღი გვექნება და ისე ვებრძოლოთ მომხდურს, იმ დანაჩანგალ სამღების არ გვეყოლება ჩვენაზე. იმიტომ რომ ჩვენ მართლაც აგაგიწერეს ის არ იყოს ქართველი ერი, მართლაც რა ვიცი რა არის რაც ბძანა ბადონ აგაგი ფურთის ღირსი ხარ შენ საქართველო და მართლა ასეთები ვარ ჩვენ, ამ ღირსი ვარ ჩვენ. თორე ნებისმიერ ქვეყანაში ვინც ვეტერან შეურაცხყოფას მიაყენებს, ასეთ შეურაცხყოფას კარა, რომ სამდნენ, რასაც ჩვენ უყურებთ საკუთარი თვალით, აგინებდნენ, როდესაც არავითარი წინააღმდეგობა არ იყო კაცის რაღაცას, როცა ქალბატონს, ქალი საქართველოში არის ყველაზე საპატივცემულო პიროვნება და ხელს ურტყავს პოლიციელი ქართველი მამაკაცი. თქვენ იმყოფებოდით ბადანჩემო იქ ამ დროს? არა, მე არ მიყოფებოდ, მე კადრებში უყურებდი ამას ყველაფერს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენი პოზიციის დაფიქსირებისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ისმის შეკითხვა ასე იყო თუ არა კანონიერი ვეტერანთა აქციის დაშლა. ამ დროის მონაცემებით ინტერნეტით გამოკითხული საზოგადოების პროცენტული რაოდენობა ასე არის გადანაწილებული. 92.16 მიასედი მიიჩნევს, რომ აქცია არაკანონიერად დაიშალა, 5.88% მიიჩნევს, რომ აქცია კანონიერად დაიშალა, ხოლო დაახლოებით 2% საერთოდ იკავებს პოზიციის დაფიქსირებისგან. თავს მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ვეტერანებმა აქცია დაახლოებით 27 დეკემბერს 2010 წლის 27 დეკემბერს დაიწყეს და ისინი 3 იანვარს საპატრულო და კრიმინალური პოლიციის ძალით დაშალეს. თავად როგორც აქციის მონაწილეები აცხადებენ, 6 იანვარს მოშიმშილე ვეტერანები აპირებდნენ აქციის შეწყვეტას. მაყურებელი ხაზზე გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ. დიახ, გისმენთ. მე მივხვდი, რომ ეთერში ვარ და უპირველეს ყოვლისა მინდა მოგილო